Eurocaucheris განცხადება გაერთიანება საქართველოს ხელისუფლებას მოუწოდებს პატიმართა მიმართ არაადამიანური მოპყრობის კადრები გამჭვირვალედ გამოიძიოს. წაგეკითხავთ ნაწყვეტს ამ განცხადებიდან. ევროკავშირი გლდანის საპყრობილეში პატიმართა მიმართ მოპყრობის შემაძრწუნებელი კადრებით შოკირებულია. სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, რომ ეს და სხვა ინციდენტები სიღრმისეულად და გამჭვირვალედ იქნეს გამოძიებული და პასუხისმგებელი პირები მართლმსაჯულების წინაშე წარდგნენ. პატიმართა მიმართ დამამცირებელი მოპყრობა ადამიანის უფლებათა დარღვევის უმნიშვნელოვანესი საკითხია, როგორც ეს სახალხო დამცველის ანგარიშებში ანათქვამი. ჩვენ საქართველოს ხელისუფლებას მიუმართავთ, რომ ამ დარღვევების ეფექტური აღმოფხვრისთვის ყველა ზომას მიმართოს. ნათქვამია ევროკავშირის მიერ გავრცელებულ განცხადებაში.